დღეს პირველად ამ ვიდეოში გადავიღებ გეიმინგ ვიდეოს. ამიტომ მოემზადეთ. სულ მალე დაიწყება ჩვენი გეიმინგ ვიდეო. შემდე ხანი ვიდეო რო ვერ დავდე, მაგრამ გადავწყვიტე რომ გადამეღო გეიმინგ ვიდეო. ასევე მთხოვეს კომენტარებში დამიწერეს რომ გადამეღო გეიმინგ ვიდეო და ეს არის ჩემი პირველი გეიმინგ ვიდეო. იმედია მოგეწონებათ, თუ მოგეწონებათ გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ჩემი ვიდეოები, ასევე არ დაგაუწევთ გათამაშების შესახებ. ასაბსკრაიბზე ვათამაშებ გეიმინგ მაუს, როდესაც ავალ ასაბსკრაიბზე გათამაშდება გეიმინგ მაუსი, ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხი. თუ ესეთ ვიდეო მოგეწონებათ, ანუ გეიმინგ ვიდეო, დამწერეთ ქვემოთ კომენტარებში. ასევე დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ახლა კი გადავიდეთ ჩვენს ვიდეოზე. გამარჯობა, მეგობრებო, ესეთი არის ჩვენი Rules of Survival-ი, ანუ Wins Stories. ეს არის თამაში, რომელიც შეგვიძლია თამაშოთ მეგობრებთან ერთად, ასევე სხვა ადამიანებთან ერთად, სოფლიოში ვის არიან. ოპა, გასროლა. მე ხო თამაშობ კომპიუტერში, კომპიუტერში ვარ თამაშობ, მაგრამ თქვენ შეგვიძლია გამიწეროთ ასე Mobile Wars-ი, ანუ ტელეფონზე რო ჩატვირთოთ ეს თამაში. ძალიან მაგარია და ეხა შევდგე თამარს. აქ არაფერი არ არის, კოფია. აი, აქ რაებია, აქ ისმინდა, ისმინდა, ოკე. აქ რა გვაქვს, ზურჩანთა level 1 და აი, აი შევდგე. ვიშ, აი, მეგობრებო, ეხლა უნდა მეცალქვი ამაზე. ახალი update-ი დაიმატა, როგორც ვინციტით. ახალი update-ი არის. დაიმატა იმ შესახებ, ანუ რამოდენიმე თოფი დაემატა, რომელიც იყო airdrop-ში და ეხა არის. ხმელეთზე, ანუ ფოლბრი მიწაზე არის, იქ ისაა, ოკეი. ო მიწაზე არის, ასევე დაემატა ახალი მანქანა. ოკეი, ის და ისე. ასევე დაემატა ახალი მანქანა და რამოდენი ახალი დაემატა, ანუ ვისაც მოყვა იმის დასწრის აღება შეგიძლია ესეთი რამ დაემატა. რა ძალიან მაგარია. ანუ რაც მიხარია ძალიან ამ ანუ ამ ახალი ტრანსფერების დამატება, ეხლა ქნახოთ ვინმე არის, მაინც ყოველ შემთხვევაში შეჭია. ვინმე არ დაგვაჭედოს თავში. ეხლა აქ ავიღოთ სპორტული დასალევი და იქეთ რომ გაიჩითა. გაიჩითა. ოკეი, შენ გვარ ეხლა ან მეორე გვარ. მოდი. ამაი. ამაი ხედე. შემო. ბლინ, თავი ვიფეთქე. კვანტარი ეს და. ხათავლე პოტული ისი გადავრჩეთ. აი ხაი აქ ახაცა. აი ის. მამკალეს, მამკალეს. კალაგა და მაგიტო. კალაგა. მაგისმე. პრობო თამაშიდან ძალიან ცუდად მოკვდი. იმედია ის კიდევ არ გამეორდება. იმედია.
მოკდირავთ. ეს ემთხვევა ჩვენი ვიდეო. ამ ახლა გარავინ არა კიდევ გაი. ოპა, სნაიპერი. სნაიპერი გაია, მაგრამ საუკეთესო ფიცხობით. აქ არ არის. ა სნაიპერი შეშიშოვე, გარეთ დავინახე. ანუ ჩამავ. ტოპი თუ ორს. აი აი. А куда я вот? Чё? Выход завтра, блин, у меня синий. Так. Маковды, маковды! Эрти маукалит. Икидан ичриян, мегобребо. Ай, меулица. Меулица. Мам, аркам, что вот сейчас ты моя кота ходит. Иди мокрый, смой палец. Рапорт, я говорю. Видео с гадаром вас армацлиен. Если там тогда могу быть, что не видео, раз вам да армуги сонас. Это чемпион лиги, я могу видео, у вас амука, чем он помогает, что он там аж. Пригодите ваш видео, да, лайкет, гамбитер, чем я архив, будешь тромбить, а не видео, это вот это, если вы гадаете, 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 гадаете,